ლევან თორთლაძე სტომატოლოგი თბილისიდან ითამაშებს მოაზროვნეების წინააღმდეგ. ყურადღება მონიტორზე. ბატონ თემა. თქვენს წინაშეა ექსკლუზიური ავტომობილი Lamborghini Gallardo, რომელიც ეკუთვნის იტალიის პოლიციას. ეს ექსკლუზიური ავტომობილია, რომელიც ავითარებს 300 კმ/სთ-მდე. ყველა სწრაფი ავტომობილია იტალიაში. ამ ავტომობილს იტალიის პოლიცია იყენებს ორი მიზნით. პირველი, ავტოსტრადებზე, ჰაივეებზე, პატრულირებისათვის. მეორე, ერთ-ერთი emergency services დასახმარებლად, განსაკუთრებით როცა არცალია ვერტმფრენს. ყურადღება, შეკითხვა. ბატონ ზურაბ. კონკრეტულად რომელ emergency services-თვის? დრო. პაპი, არ ვიცი. როცა არა, საქმეში ესაც ამბობს, არის თუ ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, თქვა პაპი. როცა არცალია ვერტფრენს, ამას იძახებენ პოლიცია. ხო და რა არ ვიცი, და პაპი ჯერესისა. ვერტფრენი ჭირდება რომ სწრაფად ვიღაც სადღაც მიიყვანო ან ზემოდან დაინახო. არ ზემოდან დაინახო რა ხდება ყვება. ემერჯენსი სიტუაციისთვის. ხო, ясно, ჩქარაროგანი. შობიარობა რატო ხო, ვისი შობიარობა? ნებისმიერი არ ამგონია. რატო ვერტფრენი გამოიყენება მაგ დროს? არ ვიცი. ვერტფრენი რაღაცის კაი, მე იტალია. რაიც იტალია ფეხბურთი, გონდოლები, რავი, დონორების ის ხوارა, დონორის სისხლისა, გულის ანაღაცის გადატანა. დრო შეწყდა დრო ბატონო დავით რაფავა. იყო სწორი ვერსია ბატონო დავით რაფავა. სიჩუმე. ბატონ დავით რაფავა. მე რამდენად უკვე დღეს გეუბნებით, იყო სწორი ვერსია. ვინ უპასუხებს? მე უპასუხ. თქვენ თავად. შევხედეთ კამერაში. კონკრეტულად რომელი emergency services-თვის გამოიყენება ეს Lamborghini Gallardo? იტალიის კონკრეტულად, ხო. ხო. იტალიის პოლიციის მიერ. ნუ ვერტფრენი როცა არ არის, ესე იგი ამ შემთხვევაში დონორის ორგანოს გადასაზიდად. როგორ? დონორის რომელიმე ორგანოს გადასაზიდად რა. ანუ სისწრაფე სადაც არის საჭირო, რომ ეს ორგანო არ მოკდეს რა, ასე ვთქვათ რა. არ დაიღუპოს. ორგანოს? დიახ. დონორის ოღონდ ორგანოს. ნუ ან თვითონ დონორის თავისი ორგანოთი. არა, აი მაგალითად თუ შეხედავ დონორი მაგმანქანაში ვერ ჩაეტევ. კარგი, ყურადღება, სწორი პასუხი. ეს Lamborghini Gallardo დავით რაფავა 54 წამზე აძრობს ვერსიას. როგორც წესი ორგანოები გადააქვს, ვერტმფრენით გადააქვს. სუნდი ამინდის შემთხვევაში კი ამ საქმეს Lamborghini ასრულებს. პაციენტების გადასაყვანად ეს მანქანა მოუხერხებელია. აი ორგანოების კონტეინერს კი სწრაფად მიიტანს ადგილზე. ორგანოების და სისხლის ტრანსპორტირებისათვის იყენებენ ამ Lamborghini-ს. დავით რაფავა 4-5